იერმოღალოს პრობლემებს ჩვენ მომდევნო გამოშვებებში საუბრუნდებით. მეცხრე გასული რეპორტაჟის შემდეგ მესტიაში კოშკების რეაბილიტაციაზე ზრუნვა დაიწყეს. სამი დღის წინ გასულ სიუჟეტში საუბარი იყო იმაზე, რომ მესტიის სოფლებში, ლუჰაში, ცხუმარსა და ლიხამულაში მრავალსაუკუნოვანი ნაგებობები ინგრევა. მამაპაპისეული კოშკების შეკეთებას ადგილობრივები უსახსრობის გამო ვერ ახერხებენ და დახმარებას ცენტრალური ხელისუფლებისგან ითხოვენ. ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე დაინტერესდნენ ისტორიული კოშკები, თუმცა მათ მხოლოდ ის სოფლები მოინახულეს, რომლებზეც მეცხრე არხის სიუჟეტში იყო საუბარი. ტელეკომპანიას დახმარებისთვის კიდევ რამდენიმე სოფელმა მიმართა. პირდაპირ ეთერში ვთავთ მესტიას დეტალებზე ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა ისაუბრებს. გურამ, გამარჯობა, გისმენთ. მეცხრე არხისა და რადიო თავისუფლების რეპორტაჟებს უშედეგოდ არჩაულია. უკვე ხელისუფლება სვანეთის მივიწყებულ სოფლებში ჩავიდა მას შემდეგ, რაც გაშუქდა მწვავე საკითხების შესახებ რეპორტაჟები ჩვენს ეთერში. სოფელ ქვედა ლუხაში გუშინ რაიონის არქიტექტორმა ნუგზარ ჩხეტიანმა სპეციალისტებთან ერთად დადეშკელიანების ნახევრად დანგრეული კოშკი მოინახულა. ეს კოშკი თარიღდება მე-11 საუკუნეებით და ერთადერთია ამ სოფელში, რომელიც შემორჩა. სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ ეს პირველი შემთხვევა, როცა მთავრობა საკითხით დაინტერესდა და ისინი აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ მათი დახმარება მხოლოდ მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ამ პრობლემის შესახებ მეცხრე არხის ეთერში გავიდა რეპორტაჟი. ასევე მწვავეები ვითარებაა სოფლებში ზედა ლუხა, ცხუმარი და ლახამულა. ეს სოფლებიც ხელისუფლებამ უკვე მოინახულა. გუშინდელი ის იყო პირველი ხელისუფლებიდან, რომ ვინმე მოსულიყო და ვინმე დაინტერესებული იყო ჩვენ სოფელში მაგალითად. აქამდე არც არავინ არ მოსულა და არც არავის არ შეუწუხებია. პირიქით, ჩვენ სოფელი აი გადახურული, თქვენ რომ ნახეთ, ისიც ჩვენი ძალებით ეხა ორჯერ სამჯერაა ჩვენი ძალებით გადახურული და რაც არის ეს დანარჩენი ეხა ხელისუფლებისაგან საერთოდ ყურადღება არასდროს არ ყოფილა დღემდე. სატელევიზიო რეპორტაჟს უკავშირებთ ამას? ალბათ, აუცილებლად. აბა, თან საარჩევნო პერიოდი ახლა წელს, საარჩევნო წელია და სიუჟეტი რო გავიდა სხვა ბიუჯეტში რო მზდარი იყო მაგი, აქამდეც იქნებოდა რაღაც ცნობები, მაგრამ მარტო ქებადიდებით სოფელი არ შენდება. თუ კრიტიკულად არ მიუდექით საქმიანობას, ერთმანეთს არ გამომარფე. ის სოფლები, რომლის შესახებაც რამდენიმე დღის წინ მეცხრე არხმა გიამბოთ, მოინახულას რაიონის არქიტექტორმა ნუგზარ ჩხეტიანმა სპეციალისტებთან ერთად. ისინი დახმარებას პირდებიან სოფელს კოშკის საკონსერვაციო სამუშაოებში, თუმცა კონკრეტულად თუ როდის დაიწყება მუშაობა, ეს უცნობია. უკვე სპეციალისტებმა შეადგინეს ნახაზები. ამის პარალელურად კი სამწუხაროდ კვლავ მოუგვარებელია პრობლემები იმ სოფლებში, სადაც ჟურნალისტები ჯერ არ ჩასულან. მაგალითად, სოფელი დოლი მოსახლე ობისგან იწლება. სოფელში 20-ზე მეტი უნიკალური კოშკია, რომელთაგანაც მხოლოდ ნანგრევებია შემორჩენილი და ადგილობრივები გაუსაძლის პირობებზე საუბრობენ. მათი თქმით, როგორც ჩანს, ხელისუფლება სოფლის პრობლემებით მხოლოდ იმ შემთხვევაში ინტერესდება, თუ უკვე ამ პრობლემებს მედია აშუქებს, მედია იწყებს ამ პრობლემებზე ხმამაღლა საუბარს. ფაქტია, რომ ხელისუფლებამ დღემდე მხოლოდ ის სოფლები მოინახულა, რომელიც ვიდეო რეპორტაჟში ჩვენმა მაყურებელმა ნახა. ყურადღება ამაზე არასდროს არ ყოფილა საერთოდ ჩვენ სოფლის მიმართ. გზას ერაგობს, გზა დასასრულია, გზა რაგორი გზა არის და როგორ ამოხვდე თქვენ თვითონ ახალგეთ რა. დანგრეულია თითქმის მთელი სოფელი, ინგრევა რა, გადის აქედან ხალხი და გადასული არის საცხოვრებლად და არის ასეთ მდგომარეობაში ვარ. თემის დეტალებზე ჩვენ შევეცადეთ, გავსაუბრებოდით მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებელს შმაგინაკანს, თუმცა მან სატელეფონო საუბრისას გვისაყვედურა მწვავე რეპორტაჟის გამო დააღნიშნა, რომ მეცხრე არხთან საუბარს ის არ აპირებს. მისგან განსხვავებით მოკლე კომენტარით შემოიფარგლა მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე გოჩა ქალდანი. მან განაცხადა, რომ ვრცლად ამ თემის დეტალებზე ის უკვე შეძლებს ერთ კვირაში საუბარს, როცა სპეციალისტები სამუშაო გეგმას დადებენ. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში მესტიიდან ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა საუბრობდა.